Premierministeris Sakhit minda madloba gadauhado Sakartvelos mosakhleobas Turketis sakhmtsipos da Turki khalkhis mkhardacheristvis. Amis shesakheb Turketis premierministrma kartvel kolegastan ertad gamartul preskonferentsiaze ganatskhada. Turketis premierministris ganmartebit Turketi mzad aris gaghrmaos urtiertobebis Sakartvelostan da kheli sheuqo strategiuli partnerobis გაფართოებას, მისივე თქმით, ქართველ კოლეგასთან შეხვედრისას საუბარი შეეხო საინვესტიციო პოტენციალის განვითარების პერსპექტივებს, დაგეგმილ და სამომავლო პროექტებს. აბრეშუმის გზის ისტორიულ პროექტს პრესკონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილმა, აღნიშნა, რომ საქართველოსთვის თურქეთის სტაბილურობა და მისი დემოკრატიული განვითარება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Ეს არის საქართველოს ხალხის გამოხატულება თურქი ხალხისთვის. იმოვლენების ფონზე, რაც ჩვენ ვიხილეთ, თურქეთს და საქართველოს გააჩნიათ ისტორიული კავშირები. Ჩვენ ასევე გავედით სტრატეგიული თანამშრომლობის დონეზე. Ჩვენი ურთიერთობა ევროინტეგრაციის მიმართულებითაც საინტერესოა, თუმცა გაცილებით მნიშვნელოვანია ის, რასაც ორმხრივი ურთიერთობებით მივახწევთ. ჩვენ წარმოდგენილი არ გვაქვს დღეს კიდევ რამდენად უფრო დიდია ეს პოტენციალი თუნდაც წარმოების სფეროში გამომდინარე იქიდან რომ საქართველოს გააჩნია თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები და თურქეთს რა თქმა უნდა საკუთარი ბაზა გააჩნია თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებების უდიდესია პოტენციალი წარმოების მიმართულებით